საქართველოს სხვადასხვა რეგიონის მუნიციპალიტეტების თანამშრომლები ამერიკის შეერთებული შტატების ემორის უნივერსიტეტში სამაგისტრო კურს გაივლიან. ხელშეკრულებას დღეს საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა, მცხეთა-მთიანეთის რეგიონში პრეზიდენტის რწმუნებულის პირველმა მოადგილემ, საგარეჯო საკრებულოს თავმჯდომარემ და სასწავლებლად გასაგზავნა მოსწავლეებმა მოაწერეს ხელი. მემორანდუმი გასულ წელს გაფორმდა და ითვალისწინებს საქართველოდან ყოველწლიურად რამდენიმე ადამიანის გაშვებას. უკვე ცნობილია, რომ წელს სამაგისტრო კურს ემორის უნივერსიტეტში დავით აბადაძე და თეონა ტაველაშვილი გაივლიან. Მივიღეთ ის სტუდენტები, რომელმაც განათლება უკვე მიიღო, ისინი თავის რეგიონებში ბრუნდებიან და შესაბამისად თავის გამოცდილებას გაუზიარებენ მუნიციპალიტეტებს და მეორე მხრივ ჩვენ მომდევნო ორი სტუდენტს უშვებთ უნივერსიტეტში, რომლებიც ერთ წელს ისევ დაგბრუნდებიან. ასე რომ ჩვენ ამ ტრადიციას გავაგრძელებთ და ჩვენ არ მარტო ამ უნივერსიტეტთან, ამ სხვა უნივერსიტეტებთან მუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ რეგიონულ განვითარების გეგმაზე, სტრატეგიაზე, თავისთავად ასეთი განათლებული ადამიანები წინაპირობაა რეგიონულ განვითარების სტრატეგიის და გეგმის წარმატების გაგრძელებას. სამინისტროს მხარდაჭერით მე გავიარე ატლანტაში ემორის უნივერსიტეტის სამართლის სკოლაში ერთწლიანი სამაგისტრო პროგრამა ადმინისტრაციული სამართლის მიმართულებით, რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო ჩემი პროფესიული ზრდისთვის. საქართველოს მიმდინარე თვითმმართველობის რეფორმა და ვეცდებით იქ მიღებული პრაქტიკული გამოცდილება და ჩვენი ცოდნა მოახმაროთ ჩვენი ქვეყნის ძირფასთა განვითარებას.